Numesc ovotriului dialogarea Sacartelor și Zepzeșteva, am ciuen pe Serviții Box, martor ediții prilog de rătea Rosa și Europa. Uriața sa, uriața sa sa mețelep și Sacartelor și Zepzeșteva, așa da, uți da ati atasia de mie, uți da ati atasia de mie. Da, am iubit din Sacartelor și Zepzeșteva, patarea cu el în istorie. Da, na, sata la zaiupa, uriața cu tasia de mie. Cu un moment cuit mesc asperos, Sanda să nu-i din atâmieni. Și au deba, am parte și au deba, deba, am venit, dar arase. Activ la unde am pildat pe unde au patru, s-am supărut să fac pe situația și și la sepsi aris, n-am bile, om mi da pe ispireva. O da slop, ta o situație mi e jos, ta s-a gau o avadă pe aris, a sifte i-a nu ții ca nimic, tot medita nu-i dă sfat, să vezi, atâmi i-a nevșit. Da, e sau Mida, Boris Cristin Andrei Gauzenu, a fost cel mai mult sau și gardă aici, da, este de fapt pe Santo Palo Priadoba, dar ar se vor cunoaște lui Adam Ioni, mi s-a desit și așa cum a nată sau i-a nată sau s-a nată sau s-a și acum, dar în transport în dar se zic, dar ce de transport e ca usul cu ei TV, nu s-a rugat doi lui Sivțem Sivțe, va păda sub cuțări, doar s-a putare Sivțe Sivțe, dar pe inspire pe Sadgelia, Hmauri, Tabinzureba, nu arată să nu știi are confortul ia stat să hai să avem zile pe sâmbătă 30% din modul să mergem tot transportze da trebuie și să îi iau un bătut nu tot mete 30% din mavalia dar nu să avem zile pe ia hai de foarte la câte chance dar evit că vei să te ida au niște rom dialogă are zis-o Tirita da tarzanti sam zupalu, če ti do Sacartvelo și kezdeba smarto sa automobilul infrastruktura și da kezdo automankani pustuși kezdeba cinta da tsebi da mokala kevši skansta da usuelo bis izrdeba urbanu misimce su lupro da upro i kageba da olaze sam zupalu i sari son čuentam, ara popula ulija Eitar gada gileba, am semnit avnișul impactorului de camul velocipetic, dar s-a ducat doi grupi transportit în Gaurova. Am gamuițuia aici. E zilita la gamuițuia, autotransportit, stau ghebi ca mama ca partorega. Vinde avniș nu rău, e problemă mare, ce întâi ne-a ales cu acolo nevși țaris, am gram mic, s-a dat mirhune, robot politicos, e businessmeni, iar acum și noi vă s-a rugat doi vă rând, stau ardea cum s-a rugat problema, dar astea sunt probleme, zic că adea ceva. Deci, dacă că imi aud ca partoi, vă rog oameni, dar și aici vă lăsă, e bulinul e bătic, ca partoi, e Olga ne-a avut să-l gândim, într-o obi, sunt intensiv obi să-ți dați, și o tăi nimic problema să sărtiți și strămi, s-a înțucarut, autopartii are să tabere bulii, s-a trebuit obi, tabarii care scria, Ama stane te sajuga tu e pri snobire ba kultura sakza u sa tkoj bi sara nis magali agret me mišno lovani ero sakta nam te ugo utkitac kvaks probleme bi tavari sari so so gadat am mi martu lebi eha čuan šelše kule ba kvaks Europa ta naso cilje bi šelše kule ba ti transport zrte tim tavari roli rinče ba tavari ero čuani kam nije ugo bi skam unđo bi se ba mohtes da eki marti magali ti bi da mu lukani Noi din Switzerland am câine, pentru că pentru și pro metadii vecriva, vidrele pro zemot. Noi sunt sensi a ce mi-a zis, o șeile va fali mancane, o prodă ei vecros, vidrele zvele. Sunt așa ei toalos, dar o prodă au niște activuri de integrire, vis probleme, vis gox, poate să poată ribi, transportis. Acum o vipan, vis poate să poată cadă, vis margalite, s-a zis unii holandiri, mai gubre, vis și epa, se vor, omle, vis am scoreșit în șoabă, pentru că s-a mi-a zis, și nici nu s-a cartelul și ce am măsurit, dar unde ciuiani, ხალხის ქალაქის მოდელი განავითარა რომ ჰქონდა მედიაში შეხვედრები და არის საუბარი რომ საბილოზე პროექტის დაგეგმვის აი სამი ტიპის სხვადასხვა ტიპის მოდელია ტრანსპორტირების მანქანა ველოსიპედი საზოგადოებრივი ტრანსპორტი როგორც ხედავთ თბილისი აი ხოთ ზოგადად ყოველდღიურად სადაც 25% მოქალაქეების გადაადგილდება ავტოკეზო ავტოტრანსპორტი ჩვენ წარმოვიდგინეთ ხელანდელ რეალობაში უკვე პრობლემები გვაქვს საცობელთან, უკვე პრობლემები გვაქვს აირის დაბინძურებასთან. თუ არაფერი არ შეიცვალა და ეს 25% თავისთავად გახდება 5 წელიწადში, 10 წელიწადში 50%. დღეს რაც არის პრობლემები, ეს არაფერი არ იქნება იმასთან შედარებით და უფრო მძიმე სიტუაცია გვექნება. ამიტომ აქცენტი უნდა გაკეთდეს ამ ბალანსებული სატრანსპორტო პოლიტიკის განვითარებაზე.
და რაკმა უნდა ყველაზე მთავარი რაც უნდა ხალხს ის არის სამოქმედო გეგმა ტრანსპორტზე უნდა იყოს კონკრეტული სამოქმედო გეგმა ესეთი ის არის ამონათქვამი თუ ჩვენ მარტო გეგმა მანქანებისთვის და ინფრასტრუქტურისთვის მივიღებთ ადგილებს მანქანებისთვის და ინფრასტრუქტურისთვის თუ ჩვენ დავგეგმავთ და გავითვალისწინებთ ყველა ადამიანის ყველა მონაწილის მოთხოვნებს და იმ საზოგადოებრივ სივრცეებსაც გავითვალისწინებთ, მაშინ მივიღებთ ამ ადამიანებისთვის და ამ სივრცეებს საზოგადოებრივ და ყველაზე მთავარი ის არის, რომ თუ აგვეგნა გეგმა, საერთოდ ყველაფერში წარუმატებელი ვიქნებით, საერთოდ ჩავფავდებით, როგორც იტყვიან და განზეული ვართ კიდევ უფრო ცუდისთვის. ეს უნდა პირდაპირ უნდა თქვა, თვალი დაუჭვა გაშლილება და აქედან გამომდინარე ტრანსპორტიდან ესეთი დაუგეგმავი და ტრანსპორტის განვითარებისგან საზოგადოებას უფრო დიდი გამოწვევები, უფრო დიდი პრობლემები ესაც აქვს, ექნება. Ну, არის ესეთი კონცეფცია, გაიზი არის ცების კონცეფცია, რაც გულისხმობს იმას, რომ ინგლისში იმას უბრუნდები, რომ აქცენტი გაკეთება არა მოტორიზებული, ესე იგი არა მარტო კერძო ტრანსპორტის განვითარებაზე, არამედ პოლიტიკის შემქმნელები, ინჟინრები, ყველა ვინც ამ სფეროშია, ვინც დაინტერესებულია, ისინი აქცენტს აკეთებენ უსაფრთხო გზებზე, უსაფრთხო სივრცეებზე, უფრო მწვანე სივრცეების მოწყობაზე და უფრო ინვესტიციები განხორციელდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის, საფეხმავლო გზების ინფრასტრუქტურის განვითარებაში. და რაც მთავარია, ეს თავისთავად ხელს შეუწყოს უსაფრთხო სივრცეთა და ისეთი ტრანსპორტის განვითარებას, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება. აგრეთვე ყველაზე მთავარი საკითხი ის არის, რომ ტრანსპორტი ასე ხელმისაწვდომი უნდა იყოს ირეგულებით თავისი სერვისის ყველა მოქალაქისთვის, რათა გადაადგილდეს ადამიანური ფუნქცია და თავისთავად ამ ტრანსპორტმა ნაკლები გავლენა უნდა მოახდინოს გარემოზე. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მთავარი მესეჯი ის არის, რომ მარტო მთავრობას არ შეუძლია სიტუაცია შეცვალოს. თუ ბიზნესი არ გააქტიურდა, თუ მედია არ გააქტიურდა, თუ ჩვენ უბრალოდ ჩვენ თვითონ არ გავაქტიურდი და თუ არ ვიფიქრეთ ამ გადაწყვეტის სხვადასხვა გზებზე, ესე განვითარება, როგორც ეს არის, შეგვიყვანს ჩიხში. და ეს ჩიხი ბევრ ქვეყანაში იყო, ბევრმა გამოიარა, ამიტომ არსებობს საერთაშორისო გამოცდილება უკვე, რითაც შეგვიძლია ძალიან მარტივად ველოსიპედის გამოდონების გარეშე ბევრი რაღაცა სწრაფად დაუძლიათ. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ეს არ არის დიდთანხებთან დაკავშირებული, აქ უბრალოდ უნდა რომ ყველა ჩართულობაა საჭიროა გეგმის შექმნა, საჭიროა საზოგადოებაში დისკუსია, ამიტომ საზოგადოება მზადდება იმისთვის, რომ სუფთა ტრანსპორტს შეუწყოს და უსაფრთხო ტრანსპორტს ის განვითარება. მე აქ ჩემ პრეზენტაცია მინდა სხვა გამომწვევებს დავუთმო და მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ამ პარკინგის ქვეითად მოსიარულეების პრობლემებზე, ვისაუბრებთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ალტერნატიულ მოდელზე, როგორც არის ტრამვაი, ძალიან საინტერესო მოდელია, ფრიად იჯდება და შეიძლება ბევრი რაღაცის, ბევრი პრობლემის მოხსნა ქალაქის ცენტრებში. და ასევე გავაგრძელებ გელამის საუბრას საფრთხო ტრანსპორტზე, და საფრთხო ტრანსპორტი როგორც ეკოლოგიის თვალსაზრისით, ასევე გზაზე უსაფრთხოების თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანი ისია იმისთვის, რომ ჩვენთვის მონაწილეები იყვნენ დაცულები. ჩვენთვის მონაწილე და 85% დაახლოებით წარმოადგენენ პროექტები, ფეხით მოსიარულეები. განსაკუთრებით თბილისზე მინდა აქცენტი გავაკეთოთ, იმიტომ რომ ავტომობილების ავტოპარკის მესამე ნახევარი თბილისზე მოდის, ხოლო მოსახლეობის მესამედი დაახლოებით ცხოვრობს თბილისში და მართულებს ძალიან დატვირთულია მოძრაობა, თუმცა სხვა ქალაქებშიც არ აქვს სტატისტიკური მონაცემები თვალსაზრისით. აი თბილისი რაღაცნაირად უნდა გახდეს ის ქალაქი, რომელიც იყოს მაგალითი სხვა დიდი ქალაქებისა. რაც შეეხება ქვეითები, მსოფლიოში აღიარებულია, რომ ქვეითები არიან მზის მონაწილეთა შორის ყველაზე მაღალი რისკის მქონე მზის მონაწილეები და ისინი მათ განსაკუთრებით სჭირდებათ ყურადღების მიქცევა და მათზე ზრუნვა მნიშვნელოვანია, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე რაღაცნაირად ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდანაც. და რაც გულისხმობ, უმნიშვნელოვანესია სამი მიმართულებით მუშაობა, მისთვის რომ ინფორმირებულობა ჰქონდეს ქვეითების მონაწილეებს, იმისათვის რომ ინფრასტრუქტურა იყოს გამართული, იმისათვის რომ აღსრულება იყოს კანონმდებლობის და რაღაცა სინთეზში აი სამი მიმართულებით მუშაობა მოხდება იმას, რასაც ქვია საგზაო უსაფრთხოება.
statisticul Să mă pucem anții,
Bărbat mai mi-am mai țis, am văzut că scolele vița. O, am dat niște lovani, am avut niște lovani, dar nu cu ceva, cu ei s-a dat mici, am dat tot atât cu mama care. Mi se tuide de 20 km sat, ce ni manca ni samo cu ceva, în zile ales, 27 metri. Deci niște am simt să o spun. Și dar ești da face cu dieta, dar am cu ceva. Mi trebuie, când am intrat, 20 km sat, și care este, pentru că am dat tot atât cu ceva. Da, am 8 km sat, și care nagelebat muzdrava, și ulea ca dar cine s-a dat mie și ce spune. Ცხრა მეტრით ადრეშეგულია მანქანის შეჩერება. ამას მართლაც ასოციაციო მნიშვნელობა აქვს ბევრ შემთხვევაში. არის ასევე ცითი სიჩქარის მრუდი, რაც ასევე მიგვანიშნებს იმას, რომ თუ ჩვენ 40 კმ/სთ სიჩქარით დავეჯახებით ყველა დაგვიფაროს მაგალითად ცხრება, გადარჩენის შანსი ადამიანის არის 60%-ზე მეტი. Mașii sunt cu 80 de stamoți, cu ceva care mi-a pactat urat, că dacă nu-i șase, iar ar trebui să-l dai în ție șase. Dar tu ce gavi a zis prima asta, o să-mi zboi gavi a zis, ați kilometri, ți-i care șem ție, bau, că s-a sit o scurt, ți-i ce plecă, dar vor cine, nu voi are ales sportul, i-am zis dacă trebuie da mișe struleba. Tuța, pentru că te urmați, ți-i să ne vedem ce spada spate pe scuce, și dăm țarien, cu imna, țarien, ți-a interesat, pentru că nu-i comentarii. Pragonica polusa, pentru că ce tai, pe cucea și ai de pe bel, ați văzut așa cum ești, sau 10 km s-a atit Mozreaua. Dar s-a plecat bucci. Dar ca nu te globa asta, eu chiar am uitat, plus tu, tu, pe proces cu un șeigă, plus tu, tu, pe deal, sau dacă tot poate tu nu îi lipsește, tu ai jazz, ia aspecte de asta, și unde? Și parte cu cea mai mare, dar s-a plecat bucci. Asta are să albați italian marali. Da, la vas corectiv, eu nu știu, uitat. Ai statistica are sise Tbilisi, 49% din oficialul statistici, tuța, atât de rolul în care și mai mai stint, vizita care nu e statistica, dar e expert în psihologist, deci e și ea, prima și vezi, are ales sus, dar ușor medii are home, e rogor țese, aia 49% iar e zavut să-ți au șemt fără visa, poți să-i za, zici care scade ce arbe bazi, am factiv, ați Tbilisi, bă, fută, catastrofă, globale, bă, bă, ეს ევროპული მაგალითებია, 20 კილომეტრი საათი, ეს არის ფართო ქუჩა, მაგრამ დასახლებულია 20 კილომეტრი. თუმცა მეორე ფოტოზე საკმაოდ ფართო ქუჩა, მაქსიმუმ 50 კილომეტრი საჩქარი. განვითარება შეიძლება. როცა წავუბრობთ ჩვენ ამ ალტერნატივებზე, რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ, როგორც ქვეით, ასევე მსხვილის მწოლის ინტერესი და აღნიშნავს იმას, რომ ტროტუარზე კითხვა, ტროტუარიდან ჩამოვიყვანოთ ეს მანქანები და რაღაც არ მიწოთ ალტერნატიული გზა. რა თქმა უნდა, მათ ინტერესებს უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ როდესაც კოლექტივზე ვსაუბრობ, აი ამ ტიპის, თუნდაც ვიწრო გზებზე, უსაფრთხოების კუნძულების მოწყობა, აი წრეებზე ასეთი ტიპის გადასასვლელების გაკეთება, ასევე უმნიშვნელოვანესი არის ეს უსაფრთხოების კუნძული, როდესაც ცივდება გზა და შეგვიძლია და მარტივად გადავიდეთ და მე ქუჩაში ხო პეკინზია მაგალითად ეგეთი ტიპის კუნძულები გაკეთებული და ძალიან კარგად მუშაობს და სარგებლობა ქვეითები. ასევე მნიშვნელოვანია ტროტუარი ცოტა მოცილებული იყოს გზიდან, იმიტომ რომ რაღაცა შეჯახება რომ მოხდეს მაგალითად ქვეითი იქნება ბევრად დაცული, ხო? შორებული. ეს ფოტო, რაც შესაძლებლად მითხა გაჩვენოთ, ფაქტი ქუჩა უწევს ჩვენი მაჟებს ახლოს. Ай, майнес гамзели გამახსენდა, რომ ჩავამოყოთ შეიძლება. წარმოუდგენელია ქუჩის შემწროება. აი რატო სხვაგან შეიძლება? აი მაგალითად ეს არის რაღაც შემდეგ შეცვლილი. მწვანე საფარი, შუაში კუნძული, რომელიც ფაქტიურად შემწროებულია ქუჩის ამალი ნაწილი და აძლევს საშუალებას მანქანას, რომ იაროს შედარებით ზომიერი სიჩქარე თვითრი აქვს. Da, poliția ți-a zis așa oleba, tu bat, că e fabrat, ca pe care să suie pe cineva, pe care dar unde sus am, că am care cu ceară, sus ori ani cu ceară. Așa de bine, iar aferi, am intrat, dar am intrat, am tarot, te misturat, pe care să-i avem ce eu zic, ce eu iau ca omar, New York is magaliti, ne vă bavă, eu iau că stai New York și la mărmi, cu tira, te pot da, te le mafet, ani vă gada că e tigri. Da, e parat, am paretevi, am tucat, ანოციო სიგარეტი და ყოველზე ყოველ რაღაცა ესეთი ტიპის რაღაცა მესიჯები და რა ასნიშნავდა რა უცებ რა ვიცი და თუ რომ აღმოჩნდა როგი კითხე
Bloomberg, să mergi mașină de meri, o calapis, îmi stai mor, meri, am dus acțiunea, ușim, că va fi de aer, miros, sura, ce vrei, ta sura, ta sura. Adat, ar mă uzmi, meri, asta e situația rocovist. Pili și rog, tot puteți, când te-au pe să ai tot, când te-au pe tot, te scuci, dar este mai inter, e smart, nu e bine, a, nu, tot am cuci. Poți ar mă uzmi, meri, mă ia. Bloomberg, este metaurul, pici, da, inițiativă, mă uita, ai cu ce-mi stai de aer, tot? Tot fel de lucruri, dar asta mă absolut. Da, mă să ascult, mi-a spus, nu excluiam, era de gira de sală, bă, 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 și am spus, eu spun aia, ta mi-e mare bulioară, eu nu spun aia, ta mi-e da. Nu, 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 Didi, mă gândesc să interesez o prezentație, plus mai să interesez o prezentație aici. Echam de cahas, trebuie prezentația, pentru că tot timpul ce te discuții am văzut, tu la cei de vârstă, tu la cei de vârstă. Noi, aham ce puteți, așa că doar de organizație, da, mi-a dat un anumit municipalitet, ce ni organizații și sahe, mi-a dat ce mai mult vremea, ce s-a organizat ca șelcment im, mislim, că e și pe scuta, ocolarea zeba mă vârtină, mi-a ieșit, am mai dat un nevis putrit, randele mi-a ținut în dar o să te smuți la oba, da, sigur, dintre ele sunt pe bastan, calatis, dar o bastan, anam și am obas, gata, mat, care sunt bine binecuvântate, mi se pare să ce vorbim, tanametul, tramvaiul tipic, zgrașii transport. Asta e ce am spus, dar în mod gen, s-a ajuns la două bise. Cardan informire, ba, tramvaiul popularizează, ba, dar și în tanais, ahinci țarul gine, tramvaiul și așa, ba, la zgonia lui, s-a ajuns și toți, am vrut și noi, da, se și de. Am tot țarul în activ, dar cum și-au dit, trebuie să mă înțeleze, internet se și tu საზოგადოებრივი განხილვებზე დისკუსიების მეშვეობით საზოგადოებას და რათა გამოიცხადებინა ინფორმაცია თანამედროვე ტრამვაის უპირატესობების შესახებ და თქვენ რამდენიმე სიტყვით მინდა გესაუბროთ თანამედროვე ტრამვაის უპირატესობების თაობაზე. Ეს არის მაღალი გამტარუნარიანობა, ათი გულისხმობს ერთ ტრამვაში შეიძლება ძალიან ბევრი მგზავრიდან ჩაიდიოს და გადაიყვანოს. Ecologicul vorba, rad zanele mișnoloan de actualul, iar ce întuiți, dar am arătut ce întuiți. Am să zicem că o treabă în zanele economiei, în spate transport în ședare, ai să se usatru, dar cu la zi tavari, nu s-a hehebelia și a zbuit și s-a zbuit cu nepire pe spis. Da, asta e o pe dau la tepi, etriani, șoble pe spis, toate și rebeli, că sunt nebiți, ca la și apirebe, ciurbașnalitate, gadar, pilot, ce întuiți, practica tipul să arase, o să nu arase gamul la pisă, să dau tot, mi-e tot să ajung la transport, hai să te iei ritmul și arule, și obrăi pe arie, când e nișuia, că ți-a luat. Ai fost dat tot, s-a tăiat ca și voi, vreau pe care să vedeți gasine, zare nu cred că a găsit, m-a dat la tarul în arianul bașia, mi se mai va, e să exist artobis, ar vage pictura gamul, e neba videle, automobile, e nebe, n-am asta, că nu vezi, e neba automobile, ce vreau, zare nu vizi, ce manevrile, vizi, da, tu și eu dar tramvai, tramvai, dar tu și eu dar tu sau alna ceze, ori santimetri ca să te dați pe bani, tu aveți sirces, da, e că de la un dinar este de țalian pe un zaus, automobil, dar cu agere de pie pe tu proba, zis, artis, gamul care nu a zis. Didi trebuie să ultimul zeu și mai din lobby, iar și MDP este niște asum. Și e treaba tramvai, secție de damate, bani, gamul care va, rații treaba, მისი ზომის გაზრდის საშუალებას ისე რომ არის ზრდება იქ სხვა ტიპის რაღაც ხარჯები ერთი თქვა მძღოლი ჭირდება ისე და არა ორი ან სამი როგორც თქვა ავტობუსის შემთხვევაში იქნებოდა თუ დამატებით ავტობუსს დაამატებთ რომელიმე მარშრუტს იქ აუცილებლად საჭიროა
am adeptit zvoli da. Am așa întoarce și să se arăste și să se vedea, mi se tăușcă că din ce bani dăva tara vorba, și mai bine vorbim de amar vorbim mișeu. Da, gândul că vorbim solis mișeu, bine, să se vorbim cu erbii sau bine, și să se vorbim. Și în tarul să trama să se întrun, că la tarul gimerom, tramai tu ce să se vorbim. Ai să se vorbim atunci când ești da tramai logo, kilo, comet, probleme și atunci am să se vorbim și moctebe dați ce vrea. Am vrut să se arăste. Este armut din zilele tramvai, dar armut din zilele sistemului de șarmi ce nu dat. Am avut tramvai, gata, că vii spa concepții, s-a resis, am șendeba, s-a automul existant, am s-au calabit, dar factorul e ce va arăta, s-a subiectat, da, automul e s-au amnațit. Cum vreau de ce pe așa se. Ecologicul urban, am zis, când s-a dat ce trebuie, când s-a găsit, că se curăța și ca să ne tuturor, merebis convenții să Mihai Romesat, Filisis merit și eu, Tatavis Roze, Rogoțuția, Zoane mai activ, Vestara, Arțnai, Taițul, Șerte, Rugan, Convenția, Oria ta s-a oțit în istuist, Filisi CO2, emisia 80% tunda șemții. Cutițe în dacii, cutițe în manță, 80% tunda șemții. Și eu te-am erat de la Anstaburgia, Izr de la Podură, Memorii, Hovoare, da, magnetistul este debitantist, șeleba are scădare cu atomul magnetic, toate acele magnetici sunt magnetici, iar debitantist magnetic, atomul electric, ședare, iertim, zarză, teoris, emisia, sânge, natrebia, drama, șemtrovaș. Am ajuns la un fel de bistros. Este ecologicul urba, șelehebi, este debitantist magnetic, cu companiile, s-a dat tramvai, testul pe care am și tramvai sistema, anunțuie 82 milioane atomuri. Tramvai sistema s-a dat chiar să putem să facem și 82 milioane atomuri și anunțuie ca pe tramvai sistema. Da, este din surati, mă am zis, e super, că e mai din analiz, are un lucru, standardul e din tramvai, oamenii citesc, ora tramvai în zaps, ești tramvai, superiorii, ora tramvai în zaps, ora tramvai în zaps, ori autobus, ori didi autobus, e tot ce cadă bunul autobus și romanist, dar ora tramvai în zaps, cadă până și ceva, asor nu-ți va putea automobil. Da, surat se pasă ce nu vestui să ceas, ra, silțez, mățul, basica, asor nu-ți va putea automobil, dar nu-i din ca, zaș și de ești tramvai. Ești asor nu-ți va putea automobil, pentru a nu-i din ca, dar până în stare, cadă să nu ai parking, nu te mă ați fost. Oh, parking e ce avem o problemă. Tramvai parking e cu orice ceva, mii, din stau în exact asta. Ai zale în timp de un curare să o bebi, am să am zis. Autobusul așa de realitate scrie. Economiul urmă de într-o situație pe ce e dau toalet, ce au dat ține cu leva, dar este timp așa de alăget, ce e în organizație să vede cam talent activă de pamă și atunci, dar e cam ușor, atâi autobusul crește mai mult, tipul se iubesc să-l intrasați, holo, ati tramvai mult mas, urgeta sama sa pilot, sat, electroenergia, scați gamul distrug. Autobusul și întoarce ce s-a zis. Atasi lari, tramvai și întoarce ce s-a zis, ora s-a dat pe timpii lari. Economiul lui Stai, sat, sau vis, economiul lui Stai, sat, visita, țari, suzar, mazari, scoaba. Sat, sau vis, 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 sat, e bine că sunt tu și eleva, mi-e de azi ăsta. Este gratis, nu mai e în față. E, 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 cam mă, nu, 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 Emilie Budana, Hartjevi, este cam un sacheba mitzvăși. Ati atunci se șem coașe, e fiind zaz, dar sunt dați carte tri, holo. Trauma șem coașe, șuidite tri, Emilie Budana, Hartjevi. Usa actuală, dar da, le-am ieșit pe Lovania, zemul toaxene, trauma aia, e pe nimic, când s-a apărat cu jos, s-a apărat în lumina ca bizcanul.
უნგარო შემთხვევაში განცალკევებული, კასკადა ის დაფიქსირებული სავალ ნაწილზე და თითქმის თუ არ გვაქვს საქმე რაღაც თუ გზაჯვარებინებთან, მას შეხება არ უწევს ატომობილების ნაკადთან. ქეითების პრობლემა არ გვეძნება. ქეითების პრობლემა ნაკლებად. ეს არის ეს პოტუარის ბერლინიდან, სადაც ძალიან კარგად არის განვითარებული ტრამვაის სისტემა. შემდეგ მოხერხებულობა შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ტრამვაი არის დაბალი იატაკი, თანამედროვე ტრამვაი, და თითქმის უტოლდება მისი იატაკი სავალ ნაწილს, ტროტუარს, და პირდაპირ არის შესაძლებელი მასში ეტლის შესვლა. შემდგომ პირებისთვის რა თქმა უნდა, ფოტოზე ჩანს, როგორ არის ეს შესაძლებელი. Da, ok, ერთ-ერთი სიტუაცია ტრამვაისა და მეტროს შევადარებ ერთმანეთს, ეს ტრამვაი არის მეტროს იაფი ალტერნატივა, შეიძლება საწარმოებინო. ხშირად ტრამვას ადარებენ ავტომობილებს ან ავტობუსებს ან ტროლეიბუსებს მენია ხოლმე და შეიძლება ტრამვაი შევადაროთ ხოლმე მეტროს, რადგან რაც გამოცანას აკისრია მეტროს, იგივე ამოცანას წვეთს ტრამვაიც და თან უფრო იაფად და ამას უსვამთ ხაზს, რომ ის არის გაცილებით იაფი. ტრამვაის ხაზმშენებლობა მეტროს ხაზზე 83-ჯერ იაფი არის. თუ 1 კილომეტრი მეტროს ხაზის მშენებლობა ჩდება სადღაც 70 მილიონი ევრო, 1 კილომეტრი ტრამვაის ხაზის მშენებლობა ჩდება 3-4 მილიონი ევრო. გააჩნია რა ინფრასტრუქტურა არის გასაკეთებელი იმის მიხედვით. მაგალითად პარიზში 10 მილიონი ევრო ჩდება, მაგრამ პარიზის ინფრასტრუქტურა გაცილებით სხვაგვარ გადაკეთებას მოითხოვს და ამიტომ ხარჯებიც უფრო მეტია. და ისევ მეტროსთან შედარებით, თუ შეიძლება ესეც ნახოთ, ვაგონების მოდერნიზაცია შეეხება ეს სლაიდი, ჩვენს მეტროში ხდება ძველი ვაგონების განახლება, მათ შეიძლება ორი ვაგონის განახლებაზე 355,000 ევრო, და იგივე ტევადობის მხოლოდ 3 ტრამვაის ვაგონის განახლება შეიძლება 116,000 ევრო. ამ მხრივაც გაცილებით ეკონომიური არის ტრამვაის ექსპლუატაცია. და ტურისტული მიმზიდველობა, ტრამვაის ტურისტული მიმზიდველობა მდგომარეობს იმაში, რომ გაცილებით გასაგები და მაგრად აღსაქმელი არის უცხოელი ტურისტისთვის, საქართველოს ჩამოსული ტურისტისთვის ტრამვაი, რადგან მის ქვეყანაში ეს უმრავლეს ქვეყნებში ბანერების სისტემა არის და მარტივად ახდენენ ნავიგაციას ტრამვაის მეშვეობით. ასევე მნიშვნელოვანი არის სპორტული ღონისძიებების, საერთაშორისო სპორტული ღონისძიებების თვალსაზრისით. ეხლა ახალგაზრდული ოლიმპიადა მოდის და ჩვენ როდესაც დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა, ჩვენი ორგანიზაცია როდესაც შევქმნით, მაშინ მთავარ არგუმენტად მოგვქონდა ეს, რომ წინარე ეს ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი და იმ დროისთვის კარგი იქნებოდა თუ მოხერხებოდა ტრამვაის ხაზის გაკეთება, მაშინ თვითონ დაიწყო მოძრაობა, მაგრამ გაჩერდა ეს ყველაფერი და ახლა უკვე მოვიდა ეს მონიზება და არ უშტერო ქალაქის ხელისუფლებას, ქალობას არ ყავს შესაფერისი ტრანსპორტი, რომ მოემსახუროს ამ საერთაშორისო დონის სპორტულ ღონისძიებას. და ამ მხრივაც მნიშვნელოვანია ამას მოწყობა ქალაქში. აქ არის ერთი პატარა სლაიდი, რომელზეც ნაჩვენები არის ის ქალაქები, სადაც დაუქმდა ტრამვაი 2003-დან 2006 წლის ჩათვლით, 2006 წელს დაუქმდა თბილისშიც, ასევე დაუქმდა სუმგაითში, ბაქოში, რუსეთის რამდენიმე ქალაქში, ივანო-ვორონეჟში და თბილისი არის ამ ქალაქების ჩამონათვალში. შეუძლია მოხვდეს სხვა ჩამონათვალში, იქ სადაც არ უნდა ტრამვაი, ეს არის ბორდო საფრანგეთში, ათენი საბერძნეთში და ასე შემდეგ, დუბაი, სულ ახლახანს ერთი წლის წინ. და თბილისაც აქვს შანსი და სად შეიძლება ახლა გაკეთდეს ტრამვაი, რა პერსპექტივა აქვს თბილისში. ორი წლის წინ უკვე არსებობდა პროექტი, რომელიც მომზადა ფრანგულმა კომპანია სისტემ, ძალიან მაღალი დონის პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა თბილისის ცენტრში ტრამვაის ხაზის მოწყობას და საკმაოდ ძვირადღირებული პროექტი იყო, მაგრამ გარკვეულ წინააღმდეგობებს წააწყდა ამ ხელისუფლების ცვლის შემდეგ ეს პროექტი და ჯერჯერობით არის ხაზის შემოგებული, ეს შეიძლება ითქვას. თუ გადავხედოთ ამ ფოტოს, აქ ჩანს ის ქუჩები, რომელიც ყველაზე მეტად არის დაკუთული ავტომობილებით. მათ შორის ერთ-ერთი არის საწონებია, ეს არის სისტრას მიერ ან ფარმი კომპანიის მიერ მომზადებული კვების სურათი და აქ არის ერთ-ერთი მომლაკვეთი დავით აღმაშენებლის ხეივანი, ეს უთავიდან რომ იწყება და
Sore ეს ავიღეთ ჩვენ იდეის დონეზე საპილოტო პროექტა და გამაშენების ხეივანი მეტრო დიდუბე და დავაკავშირეთ ეს თბილისის მოლს და იმის დასახელებას და ასევე მეტრო სარაჟიშვილს. აი აქ ჩანს სურათზე მეტრო დიდუბე თბილისის მოლი და განივიკვეთა იმ დასახლებიდან ხო მეტრო სარაჟიშვილამდე. Ეს არის ესე იდეის დონეზე შეიძლება გაკეთდეს როგორც საპილოტო პროექტი, რომ ყველამ დაინახოს თან, აი როგორც წინა სლაიდზე გაჩვენეთ, საკმაოდ დატვირთული მიმართულება არის, თუ დაგვიდეთ ზედანაწილში, ავტომობილებით უკვე თუ იქეთ მგზავრობთ ხოლმე, დავთამაშებით ზეგნოთ ან ხშირად იჭერდება და ძალიან ინტენსიური მოძრაობა არის და თუ იმ მხარეს მოძრაობა მოქალაქეებს ალტერნატივა არ შეთავაზა ქალაქის მთავრობა, ერთ-ორ წელიწადში იქ გავლა იქნება შეუძლებელი. თან ვითარდება ეს მიმართულება, უამრავი სავაჭრო ცენტრი, უამრავი ადმინისტრაციული შენობა, საქალაქო სასამართლო პროკურატურა, ასურების ეროვნული ბიურო, უამრავი რაღაც პროცესები იქ სავალმყოფოები არის, აი ეგეთ არის კიდევ და მათთან უბრალოდ მოქალაქის ფეხით მოსიარულეს ვეძახი, მაგრამ ვინც აიყენებს პერსონალურ ავტოტრანსპორტს. მათთვის ძალიან ხელსაყრელი მოსახერხებელი იქნება მეტრო დიდუბედან ტრამვაის მეშვეობით გადაადგილება თბილისი მოლის მიმართულებით. და ჩვენი ზედელი გაანგარიშებით, აი ესეთი საპილოტო პროექტის განხორციელება შესაძლებელია დაჯდეს სადღაც 60 მილიონი ლარი. შეიძლება 60 მილიონი ლარი შეგეძლოს ისე დიდ თანხად, მაგრამ შეგახსენებთ, რომ 2014 წელს თბილისის მერიას აუთუშენი დარჩა 100 მილიონი ლარი. ინფრასტრუქტურული პროექტები ვერ აიწესეს 100 მილიონი ლარი. ხოლო ახალი გზები გაკეთდა 3 კილომეტრიანი გზა. ეს არის სადღაც 9 კილომეტრი არის, თუ 10 კილომეტრი. აი ახალი გზა და ვიგაბინო გაკეთდა იპოდრომზე. მე თვითონ საკმაოდ მე პირადად ჩემი მსუბუქა გადაადგილება იმ მონაკვეთში, მაგრამ ის დარჩა სადღაც 300 მილიონამდე თავი ვიგაბინო. ეს ძდება მხოლოდ 60 მილიონი და უამრავ მოქალაქეს შეიძლება ამ მოქალაქეების რაოდენობის დათვლაც აუზადებიო გადაადგილება ბიზნეს დასახლება ახლანდება მოემსახურება იმიტომ იქიდან სხვა ტრანსპორტი არასად თუ არა ავტოტრანსპორტი ქალაქის ცენტრში მოხვედრა მათი ინტეგრაციაც მოხდება ინტეგრაცია თან ეს მიმართულება განვითარებადი სულ რაღაც ემატება იქეთ ხარეს ახლა ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის უამრავი სპორტული დაწესებულება აშენდა, ახალი სპორტის სასახლე შენდება, ეს ამ თვეში უნდა გაიხსნას და ამ ინფრასტრუქტურას ათვისება ჭირდება, ხო ადამიანი რაღაცნაირად უნდა ბავშვები ხომ არიმია ავტომობილებით არა და აი ესეთი თანამედროვე ტიპის ტრანსპორტი ძალიან გაუადვილებდათ მათ გადაადგილებას. ეს ისევ ბერლინიდან არის ეს ფოტო. აქ არის ძველი მოდელის ტრამვაი, რომელსაც მოდერნიზაცია ჩაუტარდა და საკმაოდ თანამედროვეა, პასუხობს ყველა სტანდარტს. შეიძლება აი ამ ტიპის ვაგონების შემოტანა თავდაპირველად აი საპილოტო პროექტისთვის, რათა დანახარჯები, ფინანსური დანახარჯები არ იყოს მაღალი, მაგრამ თანამედროვე ტიპის ტრამვაი საკმაოდ ძვირი, რომელიც ძვირს ვამბობ უბრალო ავტობუსთან შედარებით. თორე ესეც ფადობით იცნენ. თორე ამიტომ შეიძლება თავიდან სწორედ ესეთი მოდერნიზებული ტრამვაი, მოდერნიზებული ვაგონები იყოს გამოყენებული იმ საპილოტო პროექტისთვის, რომლის იდეა ჩვენ გავაჩი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, თუ არ დავკავეთ ამ დიანთეს და თუ რამე კითხები გიქნებათ, ზეამონით გიპასუხოთ. ერიკი, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვისაც. ესაა ზუსტად ის რაზეც უნდა ისაუბროთ ამ კალაში, თუ გინდა რომ ნამდვილად გადაადგილება და ელემენტარულად ყოველდღიური მოძრაობა აღმოჩნდა ბეში იყოს კომფორტული და უსაფრთხო. ტრამვაი მე რაც ვიცი და გამიგია, ნამდვილად ხელს უწყობს სხვადასხვა უბნების ერთმანეთთან დაკავშირებას, გამოცოცხლებას ამ უბნების უბრალოდ. იქ სადაც ეს გაჩერდება, იქ ბიზნესი ვითარდება. მინდა მადლობა უთხრა ეკასაც, ზუსტად ის უსაფრთხო კუნძულები და ნიუ-იორკში რაც შეიცვალა, თავისუფლად შესაძლებელია ისიც გაკეთდეს და რატომ? იმიტომ რომ ეს არ მოითხოვთ ის სივრცეს. მართალია საქართველოს გზები 80-90 წელს წინ გაკეთდა, მაგრამ მე მინდა ვიტყვი ლონდონის მაგალითს, სადაც
zebi, pivot sau cum își găgetea ta, eca mandonismul meu mai des cuitarom, iar sebul zebi nu ar gust poate fi transport, dar am întotdeauna cât de transport, dar de aici, da, eca cei le vor vedea bine că bine, vor infrastructuri, tramvai, spa infrastructuri, să metropase bine, că nu te da. Am întotdeauna, thavol și ești caisar, să ajungem thavol de dau sau de rogor, cei le ba, să car tvinici, să car tvoloși, scuadesc poate fi transport, că nu te dar am avut chiar tot auto mancane de spis, se duce în Evolva. Mergul e să arăta ori și echipa ce mi s-a zis cum e tam pe vit. Rom, vogul și ele, vă rog, rom, vă diversificire cu liga, te duc spate pe transport, te gafte, zic eu, ti vom și cu tan și dacă au și leba, tau și cu tot mobilul, dar o câte si gafte pe eu, mă sau le pispi, ai să intram mai, vă? Ar trebui eu. Da, da, eu tot știu. Am, tu ești la auto, tu și eu. Asta e la mine, tau și eu, Metro timp zău, bine, sănătatea tot mai de procente. Dar eszeri de escala de comară, cu 20 de procente este ușecând, da? Ai când ești sap în calat ești, dar bine, să când ești, să dați. Am mai avut din sum calat de dau bune, nu calat ești. Într-o bancanim dacnim cu ce vida, gata cu ce vis, zălim timp ce zilta suveli calat ești, cu ce vida gata, holo trama este, da, ehtimusia pare bistuis. Mi s-a tot amintit, calați gândul să scoată, dar am să am putut să calați două bune, cu calați așa, pentru că automobile bine avară. Da, ce mi-e ideea, ce mi-e ideea, ți pot avea zuzul, ți-a avut și în este construcția în bine în rătăru, dacă în ceai cheta, ce am etic, da, avar și șesul în automobile bine, ca bine nu de aici, ca am să zis. Dacă te mai am agra, nu, zale, zale, zile, hoci, nu, m-am iubit bine, dar ați fost grebis, mi-e greu să mă văd din Caulina. Tunca arăzut să arăt bine, nu ți-a dat lucrat, totul și el am zis. Am văzut arăt bine. Aici, Magalita, mergi și pe toate la teoc, tu ești în spanii scala și cu anexia și e ca sus, ca de semidio, dar e ce eu urs au vorbit la tine, să-i nu, tu da tu el din chebi, a luat și ești cu transportită. Sau vă am idiot, dar câte vă de pe urile ca să mă vrem. Politicos e bani, ați zis, mă rog, n-a fără, serioase probleme, bine, Pila sunt gabe, dar adică voi mai fi sub ribă, care e termenul să apelăm la proiect. Să apelăm la proiect, ca o mai bine, dar aici ați arăt, poate avut, poate să mă zonez. Am eu, ara pe iar, ara au câteva de tu, e cineva, steloba mai în tu ar să te fi să vei rezolva din Mazeria. Asta e un tu șechi, tu șechi, tu șechi, tu șechi, tu șechi, tu șechi, Tu când ai stat și axenat rol, ce am avut probleme pe ce am avut oare să obțin integrări sau transport oxeli, escola, ce am să pot să am zis că am scos pe data de la Turia, să pot să am și zenis suluri, să te acte va rămâne din are cu ceva holă, mi se pare că armii de am avut, deci mă cam mă vreau să am văzut la Turia ca și dacă e mult, am mult bușe, că nu se scoate atchile și problema, că de atchile va ieși rograț, ce ai tine și tris, dar tu vedea, am dorat mai mult și cu sunt că nu rechnem și evițină și nu tot, îi se zică tarnii de sărt, nu tot, ați mi dat, îi stau la oară, deci ce nu am să-i tu las la ce-am gani, o văd că s-a mutat în urmă. Su, uite, că am rarat sau de gam, jobă s-o smeriam, rarat gegma o dar se bătesc, ho, rarat să dar voi n-a hrst, hai de antros, hai de unde dai, ho, am probleme să mă doare, va rogor, rarat chițebule pe biar se bops, dar as ai concretul de comisie, ba, as șețuis, ho, că la o perspectivă și a trei minute de când trebuie să te tu sau mă luați o ținia și tu as șețuis. Tu ca a fost cu neare, s-a întâmplat cu sector, ai să te tipis strategia tu, gegma, tu, ho, ideea de scandal. Romeții ne mai ai să te
დეტალური, ხო? Რომ საიდან უნდა დაიწყოს, მე რიამ რომ აი ჩვენს მედიის წარმომადგენელს კონდეს წარმოდგენა, რომ ხო აი საიდან უნდა დაიწყოს ამ პრობლემაზე ზუმა, რა ცვლილებებით. რა კარგი, ხო? რა მტკიცებულება არსებობს ამ კუთხით და რამდენად სარწმუნოა, ხო? თქვენიებს რომ აი თუ კი მაგალითად რაღაც ინტეგრირებული ტრანსპორტი განვითარდება და რას ნიშნავს უბრალოდ ეს ინტეგრირებული ტრანსპორტის განვითარება, როგორ შეამსუბუქებს ეს საცობებს ქალაქში ან განტვირთავს, ხო? თუ გაქვთ აი ეს გავსი ტიპის ახმარ მუშაობთ, ასეთი ტიპის გეგმაზე, რომ შესთავაზოთ მერიას და შემდგომ სადისკუსიოდ გამოიტანოთ, ხო? საზოგადოებისთვის, რომელიც წამკითხავთ, ნახავთ ამ ყველაფერს წერილებს, დოკუმენტირებულად და შემდგომ შეგვიძლია დაგეხმარებით რაღაც ადვოკატირებაში, ხო? იმიტომ რომ უსაფრთხო გარემო და ჰაერი და უსაფრთხო მოძრაობა გადაადგილება ის ყველა შემას ძალიან გვაწუხებს. მე რა ჩემი თქვა მე რა ვიცი რომ მთავარია გეგმა უნდა იყოს, ხო? მაგაზე ყველა შევთანხმდით, ხო? ტრანსპორტის გეგმა თუ არა აქვს, საერთოდ ეს ხალხი ტრანსპორტის კუთხე. ესე იგი გეგმა მე როგორც ვიცი არსებობდა იმის გამო რომ მერეების შეთანხმებასთან დაკავშირებით რასაც ეხებოდა, მაგრამ ეს გეგმა ამჟამად რა სიტუაციაში არ ამ მდგომარეობაში მე არ მოხს პირადად ინფორმაცია. ჩვენ ჰქონდა მერიაში შეხვედრა, სადაც რამდენიმე ორგანიზაცია ვინც ამ სფეროში საქმიანობს, შევყვით მერის ვიცემერს და ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რაზეც ჩვენ მუშაობთ და ჩვენ როგორ წარმოვიდგენია და შევთანხმდით, რომ ვიმუშაოთ სხვადასხვა მიმართულებებზე. იყო საცობებზე შეხვედრა, სადაც ეცრებოდა. როგორც თქვენ ამბობთ, ესეთი გეგმა ორგანიზაციებს და ასე შემდეგ, ჩვენ დასაწყისშივეც აღნიშნეთ, რომ ეს გეგმა ცალკე განყენებლად ინჯება რომ მომზადონ, ცოტა თავობა თანამშრომლობა დაიწყო და ძალიან კარგია და მათ მოტივირებული ენჯიო სექტორი, თუმცა კონკრეტული ნაბიჯები ჯერ ამ მიმართულებით თქვა რაღაც გეგმას არ ყოფილა საუბარი, მაგრამ არის მიმართულება გამოკვეთილი საგანმანათლებლო კამპანია, ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც დაიწყოთ იქით, რომ შეიძლება ქალაქი რა ხდება, რა მდგომარეობა. და რასაკვირველია, ამასთან ერთად მოყოს ახსულების კამპანია კანონმდებლობით. კანონმდებლობა რეალურად ქვეითებზე ვისაუბრებთ გვაქვს, რომელიც ავალდებულებს როგორც ქვეითებს, ასევე მძღოლებს რაღაც ტიპის დათმობები გააკეთო ქუჩაში, თქო ქვეითებს დაავთმობზე მძღოლებს და ქვეითებმა ისარგებლონ თავიანთი გადასაცემები და ასე შემდეგ, რომელიც ამ ეტაპზე თქვით ახსულების პროცესი ცოტა შენელებულია და სუსტია, შეიძლება ასე ითქვას. და ეს ყველაფერი უნდა მოვიდეს რაღაც ერთ სისტემაში. ჩვენ გვაქვს იდეა ზუსტად, რომ საერთაშორისო ექსპერტები ქვეყნების გამოცდილება გამოსიარეთ, რომლებიც არსებობს და ჩვენ აღჭირდება ამის თავიდან დაწყება. ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა კონტაქტები ყველა ორგანიზაციას გვაქვს და ეს არის ჩვენი დიდი რაღაცნაირად სიმდიდრე, თუ რაც შეიძლება ითქვა, რესურსი, რომელიც გვაქვს და ვეცნობით ამ საერთაშორისო გამოცდილებას და იგივე შეიძლება ადაპტირებული იქნას ქართულ მაგალითზე. სტრატეგიები, რა თქმა უნდა, საგზაო საფრთხობის სტრატეგია ეროვნულ დონეზე თუ მუნიციპალურ დონეზე არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში და შეიძლება იმის გადმოტანა, მაგრამ რაღაცნაირად თავი არის სწორედ, რომ ეს ნება პირველ რიგში და ცოტა თითრებორი და სწრაფი ტემპით მუშაობა, იმიტომ რომ ამ თემაზე დავიწყეთ მხოლოდ მაშინ საუბარი, როცა საცობებს შეგვექნა პრობლემა, ხო, ამ მანქანების სიმრავლეზე. მაგრამ ჩვენ 2007 წლიდან ვსაუბრობთ საგზაო საფრთხეობის თემაზე და ვიცით, რომ ეს დღევანდელი და უშიშელი არ არის. დღეს თუ მაგალითად 400,000 მანქანა ყავს თბილისში და 1,000,000 მანქანა ყავს დაახლოებით საქართველოში, 2-3 წელიწადში გაორმაგდება ეს რაოდენობა და უარეს სიტუაციაში მაგდება. დასაკარგი დრო არ არის, ცოტა სწრაფი ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ. სწორედ ეს საგზაო საფრთხეობის სტრატეგია თავისი სამოქმედო ეს გეგმაც რა შეეხება, ჩვენ ჰოლანდიელებთან მუშაობს, მსოფლიოში არის ამ ქვეყანა საუკეთესო, ჰოლანდია, ინგლისი, დიდი ბრიტანეთი, შვედეთი, სადაც ტრანსპორტი არის ესე კომფორტული, უსაფრთხო და ხელმისაწვდომი. ყველა ტიპის ტრანსპორტზე საუბარია, ეს ყველასაც საუბრობთ იმ ადამიანებს, ყველასაც შეუძლია მანქანის დარბან არ სურს. და ჩანჩინი იყვნენ ჩამოსული შეხვდნენ მერის წარმომადგენლებს კონკრეტული პროექტის გავოცანით და იმედი გვაქვს, რომ ზოგადად მინდა სიმართლე უნდა გაუსვათ ხაზი, რომ ტრანსპორტი როგორც ესეთი საკითხი
საქართველოში არ არის იმ დონეზე ყურადღების ცენტრში პოლიტიკოსების, ბიზნესის, როგორც ცენტრალური ადგილი არ არის სამწუხაროდ, უნდა ვთქვათ. Და ამის გამო არის დიდი პრობლემები, დიდი ნაცვლი, რაც არსებობდა. Არის სხვა თემებზე, მაგალითად, მთავრობაში სხვადასხვა თემებზე არის თანაშემწე ცნობები და ტრანსპორტზე თქვენ იშვიათად ნახავთ, რომ რაღაც და არადა ესე იგი, ეს კიდან გამოდის ალბათ, რომ ჩვენი საზოგადოება, პოლიტიკოსები კიდევ არ მიიჩნევა ამ თემას პრიორიტეტად და დაუშვათ, როცა საუბარი გაქვს, ამბობენ, რომ კი, გასაგები ეს პრობლემაა, მაგრამ არ არის ისეთი სასწრაფო, იმიტომ რომ საქართველოს წვავე და მე ვეუბნები, რაღაც ჩვენ ვეუბნები, რომ წვავე როგორ არ არის ახალგაზრდების სიკვდილიანობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. ქალაქში აირის დაბინძურების ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. გადაადგილება გიჯის, საწობი და მაშინ ამაზე ფუნქციონირ რა, წვავე რა არის მითხარი. დიმიტროზა გამოყვადა, ეგრევე ბრძოლას და იმას იწყებ, შენი ადგილო დაიკავო ქუჩაში რა არის იგი, რაღაცა უნდა გააკეთო. ეს არის ამ არგუმენტს ვერ მივიღებ, რომ ეს არ არის წვარი. ვერც განათლება იქნება თბილისში, იქნება საქართველოში გამართული, ვერც ჯანმრთელობის დაცვის სისტემა იქნება, თუ ტრანსპორტი არ იქნება დაბალანსებული. ეს არის აქსიომა, რომელიც მარტო ჩვენ კი არა, სხვებმა გამოიარეთ. ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რესურსებიც არსებობს, განათლებაც არსებობს, 10 წლის წინ არისო, სხვადასხვა ხედვები არსებობს, ვერ როგორ თქვი, უნდა შენდეს ეს გეგმა, ხო? და დაიდოს ეს გეგმა საზოგადოებისთვის, რომ სიტყვაზე ჩვენ გვინდა ესეთი ტრანსპორტი, ჩვენ ვაკროთ ცეცხლებს. ეს გაჩდება სასწრაფო ცეცხლი, ჩავაგცილობ, ჩავა. ესე არ მოგვარდება. ზოგიერთს ჰქონდა ესეთი შემოთავაზება, რომ საცობები დროსო საგანგებო ჯგუფები შეიმართო. საგანგებო ჯგუფი როგორ უნდა შეება, იქ როგორ მივა იმ საცობებთან. აი, როგორ ეს რაღაც ესეთი რაღაცები არის, ველოსიპედი იგონები ისეთ რაღაცე, რაც არსად არ მომტარა. ჩვენ ყველაზე მუშაობდით და ამბობდით, რომ ყველის კანონი შემოვიდა საქართველოში, ესეთ რაღაცები რომ ყველიო დაავადებას აჩენსო. კაცო, 98 თემს აქვეში 95%-ში დაავადებას თუ არ აჩენს საქართველოში, როგორ ყველიო ტრადიციებს აღმოჩნდა საქართველოში და არ ყველა ტრადიციები 2010 წელს პირიქით ადამიანების სიცოცხლე გადაარჩინა. რამდენი ათად. ყველა ესეთი სიჩქარების სიჩქარეზე გადასახადის შემთხვევა, როცა საქართველოში სიჩქარე ყველაზე დიდი პრობლემაა. ესეთი რაღაცა მიუღებელი, როგორ შეიძლება ქვეყანაში სადაც როგორ აღნიშნე 50% პირველი მიზეზია სიჩქარის ამცირე. როდინდელი ცვლილებაა ეს? ესეთი ცვლილება. ხო, ესეთი რაღაცა ჩვენ რა გამოდის, რომ გასაგებია საზავო მოძრაობა, ტრანსპორტი არ უნდა გახდეს სხვა რაღაცების ისე რა ქვია ძეული, იმიტომ რომ ეს არის თემა, რომელიც თუ დღეს არ მიუხედეთ მართლა შეუძლებელი გახდება გადაადგილება და ამ ქალაქში ცხოვრება არ გახდება. თან რა შესახმეცით გეგმაზე, როცა თქვენ ლაპარაკობთ, კარგი იქნება თუ აი ძველ ნამუშევარს მოწებით, მე დაგიხმარებ თუ დარჩინდება, რომელიც მომზადა სისტრა ფრანგულმა კომპანიამ. ერთ წელზე მეტხანს იმუშავა თბილისში, 1 მილიონიანი პროექტი იყო ის, ხოლო საფრანგეთში თავების დახმარება და მან მომზადა როგორც კვლევა თბილისის მოსახლეობის, ასევე მომზადა ტრამვაის ხაზის წინასაპროექტო სამუშაოები ჩაატარა და ეს არის კომპლექსური კვლევა, რომელშიც ყველა ტრანსპორტში ეხება, იქ არის ერთ-ერთი ძალიან კარგი კვლევა, რომელიც არ გამოიყენეს ამას გადადებული დევს ეს კვლევა. და იქ ჩანს ერთ-ერთი სლაიდი არის მასოს პრეზენტაციიდან, იქ ჩანს, რომ თბილისის მოსახლეობის მობილურობა ჯერ თითქმის უტოლდება კრაკოვის მოსახლეობის მობილურობას, პოლონეთის ქალაქი უნივერსიტეტი. და ჯერ კიდევ წინა არის ყველაფერი, ეს მობილურობა გადაადგილების სრული რაღაც ეკონომიკურ აქტივობა კი უფრო გაიზრდება. ავტომობილების რაოდენობა თუ არ გაიზრდება, ეს ხალხი ხო რაღაც უნდა გადაადგილდეს ქალაქში რა, თავის მოთხოვნილებას აუცილებლად დგება აი საკითხი, რომ საჭირო არის რაღაც ტრანსპორტი და ეს რაღაც ტრანსპორტი ავტობუსი ვერ იქნება, არ ყოფნის ავტობუსების სისტემა ვერაუნის ამ დატვირთვას. და ამიტომ ვთავაზობ ჩვენ ამ იდეას, ტრამვაის იდეას საპილოტო პროექტის სახით, თორე ეს რაღაც აჩემება კი არა, ჩვენ დიდი სამამი ვთქვა თანამედროვე მეტროს გავაკეთებით, მაგრამ ძალიან ძვირი ჩდება ეს და არა ერთი სადგური ვერ დავამთავრეთ რამდენი წელი რა. უკვე ქალაქის მთავრობა ცდილობს ან ტენდერს აცხადებს, ან ინვესტორებს იწვევს, ან კვლევებს ატარებს, მაგრამ ბოლომდე ვერ მიიყვანეს ეს. ჯერ კომუნისტების დროს თქმის აჟანეს შეიძლება თუ იქნება წახალისება კერძო ინვესტიციები ჩაიდო რა თქმა უნდა იმაში
და ყველა დიდი ქალაქი თქვენ რომ მაგალითად ყველაზე ნათელი სლაიდი იყო ბოლო სადაც საბჭოთა ქვეყნები ყურავენ და ყველა ვინც იმედი და ვითარდება იქ იქნიან სადაც ტრამვაის ლაით რეილს ეძახიან ესეთი მოდელია რომელმაც გააცოცხლა ქალაქები ხო სადაც თბილისსაც გააცოცხლებს ეს ესეთი და ისე თქვენი იოზოთ ხალხს ნახეთ პრინციპში არა თქვენი მთავარი აგმერი არა როგორ ფიქრობთ აი რატომ არ აკეთებს თავობა მას მერია მას აი როგორ ფიქრობთ რა არის ნება არის და როგორ მე მგონია რომ ნება აი რა სხვა პრობლემები ალბათ დაწვილია თუ რა ხარაცავდა ბოლოს ის გამოიჩნდება როგორ შეიძლება აქვს რა რეალურ ხალხს ისეთივე რესურსი როგორც თქვა თქვენ ახლეთ ლონდონი არის დაშენ ხო არ თქვა ხარბარი ხალხები ისე და შეიძლება იგივენაირი გამოსულის კერიში როგორც ინფლაციაში და თუ კი ეს კვლევა შეტარებული არის თორემ თქვა და აი ეს არგუმენტები თქვა კომპანია აი ეს მაინტერესებ თორმასა შეგვიძლია ძროს აი ეს უკაცრავი მოკლედა მე რა აი სისტემას ვიტოვასი იქ არის ძალიან საფუძვლიან კომპლექსური ეს ყველაფერი გამოკვლევები სამწუხაროდ მე თან არ მაქვს ეს დოკუმენტი და მე მეუბნება ამის მოძიება მოხდა ძალიან სქეპტიკალია დოკუმენტია და კარგად უნდა იმას შესწავლო იქ ეს ყველა მე მხოლოდ პრეზენტაცია იქ არის ეს ყველაფერი მოცემული კი მართალია იმ შემდეგ ორი წელი გავიდა მაგრამ მაინც აქტუალურია და მნიშვნელოვანია შიდა სიტუაცია არ შეცვლა მაშინ რა ეს ყველაფერი ბევრი კითხვაზე ცემს პასუხს აი რატომ როგორ შეიძლება მე შეგვარაგებდი მაშინ აი ძალიან შეკითხვა შეიძლება გავცემ ერთი ეს ძალიან საინტერესო შეკითხვა და ყველაზე რიგი ჩვენ ამბობთ რომ პრობლემაა ხო ყველა ხე ეს არის რატო არის ხო აი ზუსტად მივარე საუბრობ ეს არის 30-40 წლის წინ მიდგომა მენტალიტეტი რაც არსებობდა სხვა სხვა ქვეყნებში როცა მარტო საქართველოს კიარგაც ამ დროს ქვეყანამ გამოიარა ესეთი გზა რომ როცა ამ თემების მიმართ იყო ესეთი ინდიფერენტული დამოკიდებულება ჩვენთან საზოგადოებაში სამწუხაროდ ჯერ კიდევ ინფორმაცია რასაც ქვია განათლება ამ მიმართულები არ არის მე უფრო ჩვენ უფრო ჩვენ ჩემი აზრით უფრო აქ არის აქცენტი იმაზე რომ იგივე იმ გადაწყვეტილებებს კიდადიან საზოგადოებით უფრო მეტი გარ ერთი და მეორე არა საკმარისი განათლება იგივე მედიაში თქვა ხო ბევრ თემებზე იწერება მაგრამ ამ თემებზე ზუსტად დაავალი რომ მოხდება რაღაცა მე არასდროს არ მინახია რომ ფილმე ჟურნალისტ ეთქვა რომ დასულიყოს რატო ხდება ამდენი ავარიები ხო გამოვიწიო რა მიზეზი ხო დაწერენ მარტო აღა ტელევიზიები თქვა მოხდა გარდაიცვალა ახალწლის წინადროს თუ გასულ ახალწლებში მატარებელს რო დაეჯახა მაგრამ რამდენი ადამიანი გარდაიცვალა ხო რაღაც გამოძიება დაიწყო ამ პუნქტით და იმის მე ინფორმაცია აღყვეთ რამდენი ადამიანი გარდაიცვალა რას ერთხელში რატო მოხდა ხო უნდა გამოიწიო რატო ახალგა რატო ესე იგი ჩვენთან ამ კუთხით ინფორმაციის ნაკლებობაა ერთი მეორე რომ ის მიდგომებია რომ ვერანდები ვერ შეიძლება მე არ გადამხდება ეს ჩემი პრობლემა არ არის ხო მომიყვი და მესამე ის რომ არავის არ უნდა რომ რაღაც მეტი რისკი აიღოს და თქვას რომ ამ ქალაქში რაღაცეები მართლა შესაძლებელია და ისეთი რაღაცა შეცვალოს რომელიც ცოტა თავიდან ხო შეიძლება მაგრამ მე ვფიქრობ მოსახლეობას დაუჭერს თქვას რომ უბრალოდ ის ხდება რა რაღაცა ლიდერშიპი რა ვინც იტყვის რომ ყველა ქალაქში სადაც სიტუაცია შეიძლება მომდი ქალაქებში არ ამარტო განვითარებულში განვითარებაში ეს მოხდა რაღაც პიროვნებებმა ორგანიზაციებმა ვისაც შეეძლო დაეთიანდეთ და თქვენ რომ უნდა გავაკეთოთ ეს იმის გამო რომ აუტანელია უკვე ესეთი ის აი ესეთი ის გვინდა რა ადამიანები საზოგადოების მოძრაობა გინდათ ძლიერ ადვოკატების ის პოლიტიკოსები გვინდა თქვენ წარმოიდგინეთ მანქანების ტექ შემოწმებაზე გეტყვით საინტერესო რაღაცა ხო ყველაზე თანხმებით რომ ესეთი ძველი მანქანები არ დაიწყო ხო რაღაცა უნდა შეიცვალოს ჩვენ ამბობთ რომ ერთ დღეში ეს არ შეიძლება კი ბატონო არა საუბარი არავის არაფერს არ ვარქმევდა რაღაცა პოლიტიკა ხომ უნდა იყოს იგივე ახალი მანქანები უპირატესო იცით რა სამბობენ ბევრი პოლიტიკური პარტიის ამ ტექსტში მოსულ არ შეიძლება ხალხიო და ესე იგი რა გამოდის რომ ამ მანქანებისგან ამდენი ადამიანი ხდება ხაერი ბინდება ტექსტში მოსულა როგორ შეიძლება საქართველოს ეხა შემოვიღოთო ჩვენ ვარმოთ რაღაცა ხომ უნდა გააკეთო რომ შეიცვალოს ხო ესე იგი ეს სხვა თემების ის ხდება ეს თემა რა ქვია რაღაცნაირად და კულერების ამბავი ხო შეიძლება ну первое лишь დიდი მადლობა რომ მუშაობ ამ თემაზე მიხეილ ჯონ არმონდაძე ექსპერტი სხვადასხვა პროექტებში და მისასალმებელია რასაც ვაკეთებ აბსოლუტურად და ყველა უნდა ჩავაკეთო უბრალოდ მე ერთი აი ესეთი ის ამაკრა თუ შეიძლება თავისუფლებას არ უცხო შეიძლება მაგრამ შეკითხვა
ai statistica lui cu bocoanele. Aro, Rataro, Saida, Nahebuli, tu șeile vor rog, iubi tot home. Sac statia, Andra. Și dacă se face să avem niște. Ai zaca. Da, e poate să nu te numă, că e tu șechi. Nu te să zanu, inițiativa genetică e. S-a zucat tu iubiul transport. Dar ato, trauma e trole impusia, da, m-a tot trauma. E tu șechi. Păi, nasă metro, Катуле би му јавоне, дура студија ти килувати им да ја трамвај, треба да ја трамвај ти тријани таре ти дозда од 3 сати да мере рогапо, камо ти тро ети там да орлоци те три билети, тоги се се ги ети трамвај му хахи треба да го отхаси адамијани им да ја сра цара ја ја. Самоци милиони, кој ен зуста да ја тоа лет, им изгатуа листи не би тро, трамвај изпис, салки инфраструктура му да ашен дес, Sare sau sali an dacă nu urmăm tot, au și depo, da, se electroga dăm să nu tau și spesa curebi, da, astua stres, sa ca tu, nimic ce s-a zis, nu, rad, ai zanțul din amelul lupta, trava e dat o lipu se rima. Ugar te zi dat o lipu zi ustat, me, de, rad, că trava e toale, ar uit cu eu, e tu și mi pară mai, ai mi dota u pro dat o lipu, ta e sadar, nu mă gândesc. Ești. Ჩვენ შეგვიძლია სხვაგვარად სპეციალურად ამ თემას მივუძღოთ და უფრო დეტალური ციფრა მოგვიყვეთ უნდა იყოს რა თქმა უნდა თქვენ 18 თეთრი ასი ჩვენ 18 თეთრი არის მეტროს ტარიფი მეტროს თავის მეურნეობა და იმიტომ გადამწყვეტი მე თავის თავისი ატომური ელექტროსადგური მეტროს სისტემა გიძულობს საერთაშორისო ენერგოსისტემის გამართვას უბრალოდ მეტრო გიძულობს 10 თეთრად იქის 10.1 კილოვატზე. ეს მეტროს იგივე თბილისის მერიას, ხო? და მეტრო არის ტროლეიბუსი არის ავტობუსის ეკოლოგიური ალტერნატივა. სხვა განსხვავება მას არ აქვს ტროლეიბუსში. და ტროლეიბუსის ინფრასტრუქტურის მოწყობას ჯობია უკვე გამოვიდა სხვა ტიპის ავტობუსები, ეს არის ჰიბრიდული ან ელექტრო და პირდაპირ მაშინ მასზე დაუწყო ჯობია მაგრამ ეს ისევ ავტობუსი იქნება. ავტობუსი ვერ აუდის ამზადნა კაცი მას უკვე. საჭირო არის სხვა ტიპის სხვა განთავმოვნებების ტრანსპორტი, რომელიც არის ტრამვაი და მეტრო. მეტროს ჯერ ძალიან გიჭირს, არა გვაქვს ამის საშუალება და უფრო მარტივი და ვიაფი ალტერნატივა არის ტრამვაი. როგორია სადარე მოყვანილი თუ შეიძლება? აი როგორ არის ვიაფი მეტრო? გეტყვით. მეტროს სტაციები აი რატო მარა ტროლეიბუსი? ტროლეიბუსი არის იგივე საბურავიანი ტრანსპორტი, ხო? და ჩვენ როცა ვამბობთ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა იყოს პრივილეგირებული, რადგანაც კერძო ავტომობილზე რაჯერ უფრო მაღალი აქვს ფართის გამოყენების ეფექტურობის კოეფიციენტი. როგორ გამოყოფთ ტროლეიბუსს ცალკე? იგივე საბურავიანი ტრანსპორტია, როგორც ავტობუსი, განჭირება იგივე საცობში, სადაც გას ავტობუსი. აქ ლაპარაკია რა, ამაში ჩარდომის თავის წესები როა, თავის უსაფრთხოებას და თუ გახსოვთ ახლა მეკვენზე ტრამვაი შოთა სამაჯერის შოთაში ორათულია ამ ორგანიზება დია და ტრამვაი ზუსტად რომ არის შოაში და ეს სისტემა რაც მოგაკეთებული და ძველი ბედური შემთხვევა ეს იყო ძველი სისტემა ახალ სისტემში ეს არ ხდება რომ შოაში ჩვენ იღებოდეს კარი შოა ტრასაზე და ეგრევე იღებდნენ ავტომობილები ზუსტად ეს არის ერთ-ერთი პირველი რომ გაჩერებს მოწყობა სხვანაირად ხდება მე ვიცოდი რომ აი ესეთი კითხვები წავრაში ვიწრო ქუჩებია ამსტერდამში კიდე უფრო ვიწრო კიდე ვიდეო თბილისში ყველა სადებს ყულება სადმა ერთი დაავადები ყულება რომ მერიაში არის ეს ფრანგების გამო ბატონდენ ყველას ესეთი ყულება ფრანგები ყველდენ მოგაწვით ამ ყულებას აუცილებლად მანამდე იყო კიდე ჩეხეთის თავის დახმარებით უფრო ესე რომ ძალიან საინტერესო ყველა სათაშორი სუბუქი ყველა და შემდეგ იყო საფუძვიანი ფრანგული ყველა რომელიც აი მართლა ბერ სპეციალისტ პროფესიონალს გამოადგება და თუ ამ მოიძიეთ ამას და გამოიყენეთ ძალიან კარგი შეიძლება თავი ის იმიტომ ავიდეთ და თამაშეთ ეს ხელოვანი იქ ძალიან დიდი სივრცეა და იქ შეიძლება ტრამვის ხაზის მოწყობა ხელინის შუაში და ძალიან კარგი იქნება როგორც ეკოლოგიური თვალსაზრისით, ასევე უსაფრთხოების თვალსაზრისით. არის რამდენიმე ზემოდან გადასასვლელი მგზავრობისთვის და რამდენიმე მიწის
შეშა გადასასვლელი პირდაპირ ამას შეიძლება დაუკავშიროს ტრამვის გაჩერებელი. ასე რომ ის რომ თქვენ რაც შეიძლება გახსოვდეთ თბილისიდან შუა გზაზე გაიგებოდა კარგად ჩამოხდებოდა მგზავრი და მე რა წესი ავტომობილი უნდა აჩერებდეს მაგრამ ჩვენი კულტურიდან გამომდინარე ვერ არაჩერებდა და უბედური შემთხვევა ხდა და ესეც გათვალისწინებდა თანამედროვე სისტემაში. იქ გზავრ შეხება აი მინიმიზირებული მგზავრის შეხება საავტომობილო ნაკადად. Tu şeyi zdeba, davam ede, pasebze, dazu zdebas. Pasebze, harçtarın zuba, arse bu da, zveli praktis mürede, romelic gadeta, am pranduma firmam sistra. 9 milioane euro. Magram, es 9 milioane da unde de, iki o depos pasi calke, da, rujanjaraş calke, vablo nebi, rat şeheba. Liandagi, iki o gatfeli, prandum teknologi, monolituri, çoen aktaviyan garişet, უნგრული ტექნოლოგია, რომელიც არის უფრო იაფი, 3 მილიონი ევრო კილომეტრზე, რომ ჰქონდა ნათქვამი. ვაგონების ფასი იყო მაქსიმუმი, რომელიც რაც ლუქსის კლასის ფრანგული ვაგონები, თითო ვაგონზე 2000 ევრო თითო ვაგონზე. ჩვენაგანც დავიან გარიშეთ მეორადი გერმანული ვაგონები და მოდერნიზებული 50000 ევრო თითოზე. ანუ სხვაობას ხედავთ რა მხელა. Depos pasi, იგი იყო გათვლილი ასევე მონოლითურ ტექნოლოგიებზე, სრულად აღჭურვილი დეპო. თუმცა არსებობს ტრამვის დეპოები აღმოსავლეთ ევროპის სტანდარტით, სადაც შენობის გარეშეა საერთოდ, სამრეწველო ღიად არის, ხოლო ქვესადგური არის იქ და ვიანი ძალიან დაგო ინფრასტრუქტურა ფაქტიურად. ამიტომ ამ ფასი ეს არ არის ხარიდან მოტალდამდურა, რომ ჩვენ შევწედეთ არ ყოფილიყო დღევანდელი პრეზენტაცია გაბერები, მოსაბესრებელი და ესე მოკლედ ლაბორატორიად ჩავწეროდით ამ 15 წუთში. მაგრამ მომავალში შეიძლება რა თქმა უნდა აი ცვალა. აი მე მითხრა რამდენიმე ჩემს ზრუნავ გამოფაქტს მე რა თქმა უნდა შეგეჩნაკაშები. ერთ შეხვე იყო ჩემი კოლეგისგან რომელიც შეხვდა რა თქო. აი სამთავრობა მეც როგორც არასამთავრობო საგზაო თორის არასამთავრობო წარმომადგენელი. ეხლა დღეს ჩვენ ამ შეხვედრიდან ამ დისკუსიიდან წავალთ ყოველი ისევ შეეჩერებით რაც ძალიან საძოხარო და მართლა დამტკივა პირველი როგორც პიროვნება როგორც ქვეითს და მეორე როგორც საგზაო თორის არასამთავრობო წარმომადგენელს. პრობლემა რა შეიძლება არის ხო მაგ არის ეს თავი თქვენი ხართ აკაცით აკა თავი სამი ამ ეს კონდუქტორი თქვენს არის რეალურად უნდა დავწერო თავი წარმომადგენელს მაგრამ პასუხი რა არის პირველი უნდა იყოს პრიორიტეტი რაც რაც ამ ეტაპზე არ არის საქართველოს პრიორიტეტი საგზაო ხება რატომ არ არის ამას თავის ორგანიზაციაზე მეერთეთი არის ისო რაც ეკამამიშნა ხო უკვე მაშინ როდესაც ჩვენ მანდა ციერმა ნალიქმა გამოიწვია ქალაქის ფაქტიური პარალიზება და მეორე დღეს როდესაც ეს მერინენ იყოს ჩვენ სხვადასხვა შენობებია შეამჩნიეს რომ ქალაქი იყო პარალიზებული ამ ციერ ნალიქის გამო მე შეიკრიბა ის სამშაბათში მე გადაწყდა რომ რაღაცა მცირედი ფაქტირება შეიტანა და გასაუბრებდნენ არასოთეროს ანუ პირველი მიზეზი ზოგ პასუხი იყო ეს რომ თავიდან გახადოს ეს პრიორიტეტი გახდებოდა მაგრამ მეორე რაც შეუძლია არასოთერო სამფალკო საზოგადოებას ხო არის ის რომ ეს შევეცადოთ რომ ანუ ფაქტორები ის რომ ამას ამ საზოგადოების აქტიურობა გამოიწვიოს და გახდეს პრიორიტეტული და სახელმწიფო ისე რაც შეხება ტრამვაების თემას ტრამვაი ყველა იმ ხალხში სადაც ყოფილი არ ყველა ძალიან გამთერმული იქნება ეს პერიოდი და სხვა იმდენად ამცირებს ავტოკატასტროფებს და იმდენად აქ საუბარი იმაზე რომ რა თქმა უნდა არის დაცვის კუთხით რა თქმა უნდა ეკონომიკური თვალსაზრისით სხვა კიდევ რამით არც ანუ ვერც ვფიქრობ რა შეიძლება რომ არ იყოს კარგი თქო ტრამვის გამართება იმდენად კარგი მეორე მაგალითია იქ ისეთ ქალაქებში ევროპულ ქალაქებში სადაც საუბრობთ ნაობაში ტრამვაი მომხდარებს და არჩეულებია და ფანტასტიკურია და ეხლა რა შეხება ეხლა რა შეხება მას ცოტა ეს გადახოვება უკეთეს არქივში ჩვენს ეროვნული ბიბლიოთეკის არქივში ინახება მე-19 საუკუნის ფანტასტიკური პოსტერები და ერთ-ერთი აი ძამური პოსტერია ძველი საბჭოთა კავშირის დროიდანი რომ სადაც იუგოსლავიური უზრუნველყოფილების სურათები რასაც ჩვენ იყენებთ ხოლმე ხათ თანამედროვე ევროპაში ანუ ეს ყველაფერი არის კარგად დაუწყობილი ძველი უბრალოდ ახალი რადგანაც დროებით როგორც ახალი გზები გინდა მათი გადაჭრის რომ მოიძიოთ და ერთ-ერთი სურათი არის ესეთი სადაც ილია ჯავჯავაძის პატარა სტატია სახავს ქვეყნდა კომენტარი რომ რა არის ეს ეტრები რო გადაფრინდებიან ასაშენელი და რამდენიმე თვითონ სიტუაცია ანუ ყველა ევროპაში ისევე როგორც პარიზში ინგლისში ეს ის პოზიტივი რაღაც რომ რაღაც ახალი მოხდებოდა და მე მის შეხედულები იმალებოდნენ იმიტომ რომ ეს რაღაც საფინანსო სტანდარტი ხომ არ გადიოდა საქართველოს ხონდა ჩვენ თბილისში და ეს საკმაოდ წარმატებული
Ia,
ხენი სახელი უკვე რომ მიხეი. აი მიხე, ბატონო მიხეი, ხენ ეხლა ზუსტად იქ მიხედი, საიდანაც სხვაგან გადერიო. 3 მეტროში უნდა მივიდეთ და უნდა უნდა მივიდეთ სადაც საჭირო აღარა. არ არსებობს ტრანსპორტზე ერთი პასუხის მგებელი. მოდა იმიტომ რომ გაუკუტა 3 მეტრო. მოდა იგი, ეგა არ არსებია, უნდა იყოს ამ სფეროს უნდა ყავდეს პატრონი. არ მაინდა ბატონო და მიხეი სხვაგანამდე მე. ბატონი უნდა ყავდეს ტრანსპორტ ძალკე. აი დეპარტამენტი შეიძლება ეკადემიის სამისოში. ხო მაგრამ ეს უნდა იყოს მაღალდონეზე უკვე, სადაც ყველა შევა, ყველა უცხება ფეროდვის. ესაა ყველა უცხების არმე. საზავო საფრთხეობა და წამყვანი ორგანიზაცია თუ არასეულ ეკადამეთან ხო, მაშინ ყველა ძალისმევა არის, რაღაცა პროგრესი გვაქვს, მაგრამ არ გვაქვს ისეთი, რომელიც არის ბრალი, ხო? ბევრი რაღაცა მოიყვა, კეთდება, მაგრამ ეს ხო უნდა იყოს კოორდინირებული. უნდა იყოს რაღაც ერთი უცხება პასუხისგებელი. ესე არ არის, ბატონდება. ისე რატომ გიგონდია, იმოდიეს მარჯვენა მხარეს არის. მასაკთან არა, ორი მიმართულებით
ბერია კარაქეშკაში, ჰაროსი შეგავარია სამინისტრო რა და მე შეიძლება აი გაჩუქოთ აი მოუწეთ ერთი ინიციატივა რა ყალიბი. იცი თქვენ რომ აი მე მუშაობდი წალკანაც წლების განმავლობაში ესეთი პრაქტიკა. როიწება სახლის შენებულობა ცენტრში, ხო? ერთიანი აი სანამ დეპარტმენტს გასცემს, უნდა იყოს მერია შეთანხმებული. კანალიზაცია, წყალი, დენი, სანამ სამივე თელასი და ეს ყველა სტრუქტურაში ატარებს, ხო? მაგრამ გზაზე არაფერია ნახსენი. მერე გასცემს მერია კომისიამ შენებულობა. ინიციატივა წარმოაჩენთ, რომ ამათ შორის ასევე სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის ნებართვა თუ არა, რამე ის იყოს შეთანხმებული. პრაქტიკა არის ახლა რომ ნებართვას შენებულობაზე არ გასცემენ თუ არ იქნა საკმარისი დებეტი წყალის, კანალიზაცია, ქვესადგური და ტრანსპორტზე არაფერი არ ნახსენი. მიაკითხე და უხარ ის და აქედან დაძრავ ფინიშს. ბაბა დაიძრება რა თქმა უნდა ეს არა. როგორ დაიძრება თუ სწორი მიმართულებით? ეს რაღაცა ტიპის შეხვედრები არის თუ ესა ტელევიზიო გადაცემები და ასე შემდეგ. იმ შეზღუდული რესურსებით, რომელიც არასამთავრობოებს აქვს, ვცდილობ მივაწმინოთ თქვენს საზოგადოებას, მაგრამ ეს ალბათ არ უნდა ხდებოდეს, ხო? რაღაცა ხდება. იგივე დაიწყო ახლა მოძრაობა და წლების წინ ეს აბსოლუტურად არ არსებობდა, იგივე არასამთავრობო სექტორთან ჩიდრო კომუნიკაცია სამთავრობო წარმომადგენლების. ის პრეზიდენტი რომ უკვე სამუშაო ჯგუფი დაიწყო, გასაგებია რომ საფათოებნი დივარტი, მაგრამ რო არსებობს ეს უკვე წინადადგმული ნაბიჯი, ჩვენ გვაქვს იმის საშუალება რომ ალბათ დაუზიაო ჩვენი მოსაზრებები და ყველა ქვეყანაში დამეთანხმებიან ჩემი კოლეგები, ჩვენ ვიტარებდნენ რაღაც შეხვედრებს ტრენინგებს გეუბნებოდნენ ჩვენი ევროპელი ესეთი ხელმძღვანელობის პარტნიორები რომ ისიც რა არ გქონდეთ ილუზია რომ ეს ძალიან სწრაფად ეს წელიწადში ორ წელიწადში მოხვარდება, აი უნდა მოთმინებით, უნდა ელოდოთ თქვენ ამ პროცესების განვითარებას. ასეთ ევროპულ ქვეყანას არ მიხვდებით ძალიან სწრაფად, მოთხოვნები დაჭირდა. თუმცა საქართველოს ერთი დიდი მნიშვნელობით აქვს, რომ ეს ყველა სპორტი გეტია, ვიც საქართველოს ქვეყანა. ეს იმიტომ რომ ჯარი მართავს, მაგრამ სადაც ვიცი. კი, მაგრამ რა მოვიდა, რა მოვიდა, რომ და ადმინისტრირება და უკვე. მაგრამ ამასაც რა დავის ხარმაზე აქ თუ ადამიანი მეორე თქვა ისინი მაგრებს, მხოლოდ ფორმალურად და ის შეიძლება საერთოდ დაიწყოს, ხო? ესეც ფიჩეგენების ბრალია და ხო? აი თანამშრომლში იქცევა, შეიძლება ცერკოს და ხო, მაგრამ გერმანიაში გადასამთი სპორტი უკან უცხოები მოხდება, მეუბნება, რომ ისინი შეგაკრავენ ყველი. იმიტომ იქ ისინი მინდა ხედავენ, ისეთ მაგალითებზე პოლდურად, მოძებნა მაგაც წარმოდგენია, ასე და საგანგებო შესაძლებელი ხოლმე და მოგვიყვება ყველა ჩვენ თაგარი. თუნდაც თავიდან ეს იყოს ჩარინის ჩარინის შიში ფაზა. მინდა ეკონომიკური ნაკლები ეკონომიკური დანაკარგები, ისე იგი უფრო გამართული ტრანსპორტი, ყველა ტრანსპორტი და უფრო ყველა ტრანსპორტი ჭირდება. ისე იგი ეს ისეთი თემა რომ თუ ტრანსპორტი მოწესრიგებული გაქვს, შენ ეკონომიკური სარგებელი გაქვს და აი ამ კუთხით შეიძლება ბიზნესი ჩართვა, რომ ყველა ბიზნესი იგივე გადაზიდვებს თუ ის იგივე გადაყვანებს ახორციელებს სხვაზე თბილისიდან ბათუმში, ხო? ყველას ინტერესია რომ ვისაც ამართული მანქანა აქვს მარშრუტკას ოვეძახი, ყველას უნდა რომ ძროლი ეჩეს ნორმალური, რომელიც იცის რომ ჩახდება, იცავს
სიჩქარეს იცავს იმ წესებს აგზავრულ საფრთხეებს და არ არის რაღაც მისგან მოსალოდნელი სიურპრიზები. ყველას ინტერესი ასე რომ წმინდა ეკონომიკური სარგებელია ბიზნეს ერთი და მეორე რაც შეეხება ბიზნეს პასუხისგებლობა რომ სუფთა რაც უფრო ტრანსპორტის სუფთა ეკოლოგიურად ჩვენთან არის რამდენიმე ადგილას უკვე ინერგება მაგალითად შეხება ბათუმში რომ პროგრესის ბანკია რომელიც თავის თანამშრომლებს ველოსიპედით მგზავრობას ახალისებას ახდენს პატარა ქალაქია ხელს უწყობს და შეუყიდა ველოსიპედების შექმნა სადგურები ესე იგი თქვენ წარმოვიდგინეთ თუ პატარა ქალაქია უცვლელი მანქანის ფორმა და გადაადგილეს ხო უფრო ცოცხალი ცხოვარი ბევრი რაღაცა არის რომელიც ბიზნესისთვის მომგებიანია რომ ამ მიმართულებით იყოს აქტიური ეს შეიძლება გახდეს სადაც არის დაგუშვის ასე
რამდენად ელოდებით რომ თქვენი მიდების გაზიარება მოხდება ან თუნდაც იმის მძაობა რომ მოსმენა უნდათ თუ ეს რაღაც ფორმალური პროცესია როგორ გქონიათ არ ვიცი ხე მითხეს რაღაცა მასო ჩემი ის არის გამოცანა რომ ვეცადო ამას ნუ რაღაც გამოვა იმის მიხედვით ხა მე არ შემიძლია შევაფასო რამდენად მზადარიან ან აღარიან ზოგადად თუ დაფიქსირდა თქოს მოსმენის სურვილი და მზაობა რომ მოგისმინო და იდეები გაიზიარო რა თქმა უნდა ვიცი მე რომ იქნება ეს კომისია შექმნილია ხო და მიდის კონსულტაციები და ასე რომ მზაობა არის მოხდება დავალიან პირველი ჯი ანუ ამ მუშაობას აზრი აქვს და იმ კვლევასავით არ დაიდება თავის თქოს მე დამშვებული იდეები შეიძლება ამის დიდი ალბათობა არის ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ საქართველოში ტრანსპორტი სკუთხი გადაიქმნება უფრო მეტი ნაბიჯები ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ ამ მოძრაობაში ფეიქების ინტერესები უფრო იქნება გათვალისწინებული ახალი გზების მშენებლობისას რომ მეტი უსაფრთხო კუნძულები გააკეთდება ამ ქალაქში და აქცენტი გააკეთდება სხვადასხვა ტიპის ტრანსპორტის განვითარებაში ამაში დარწმუნებული ვარ ეს შეიძლება ფალტაზე განახლდეს და ამ მიმართულებით ეგმებით და საპილოტო პროექტებით რომ განხორციელდება ამის იმედი გვაქვს იმიტომ რომ მარტო ჩვენ კი არ გვინდა ეს და თელ საზოგადოებას უნდა ამ კუთხით განვითარება ახალი რაღაცების გაკეთება და ჩვენ კი აქტიურ მოუწოდებთ მაგრამ მე და უფრო მეტი არიან ჯგუფები ადამიანები რომლებიც ჩატარიან კიდე უფრო აქტიურად ყველა იმაში რა და თავ ჩვენი მისია ის არის რომ ეს პროცესი უფრო ჩარი გახდეს უფრო მეტი ინფორმაცია შევიტანოთ უფრო მეტი ცოდნა შემოვიტანოთ რაც ჩვენ პარტნიორების მეშვეობით გვაქვს და ჩვენი მიზანი ის არის რომ ტრანსპორტი იყოს ერთ-ერთი თემა რომელიც პრიორიტეტია აი ეს რომ ესე რომ პლუს აი ეხლა რატო მოვედი ხე შეხოდი თავად მიზეზი ის არის რომ აი ეს საკითხები რაზეც ვისაუბრებ მიდგომებზე ეს იყოს სამხედროების თემა ეს იყოს პრიორიტეტი ეს არ იყოს უკან იმიტომ რომ ეს თუ იქნა უკან ჩვენ მართლა საზოგადოება ვერ გამვითარდებით ისე როგორც საჭიროა და უფრო მეტი პრობლემები გვექნება ყველას ყველა სფეროში განათლებაში კულტურაში ჯანდაცვაში თქვენ ახსენეთ მედიის ჩართულობა ბიზნესმენების ჩართულობა ანუ ეს სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯგუფების ჩართულობა მნიშვნელოვანი ეთახმებით საზოგადოებით ეთახმებით რა თქმა უნდა თუ ფიქრიათ რაღაც ქართულმასშტაბიან საზოგადოებრივი მოძრაობა და სადაც ამ ჯგუფების გაერთიანებას მოახერხებთ ან თუ გიმუშავეთ ამ ჯგუფში ჩვენ ვუშავებთ მედია ბიზნესი NGO სექტორი რიგითი მოქალაქეები ვისაც კარგი ჩვენ პროექტებს როცა პროექტებს როცა გეგმავთ ყველა ჩვენ გვიზივართ აქ ზუსტად ასე ვფიქრობ რომ ყველა ეს ხალხი იყო ჩართული ჩვენ პროექტი რაღაც ვახორციელებთ ჩვენ ყველ პარტნიორობით ვახორციელებთ ბიზნესთან მედიასთან სხვა სახელმწიფო ორგანიზაციები ზუსტად ესე ვახორციელებთ ჩვენი პროექტები თავარი იდეა და ჩვენ პარტნიორობა ჩვენი პროექტები ეს ამ თავად ჩვენ რასაც ვაკეთებთ რომ ვთქვით რა შეიძლება ფართოდ ის ჩავდოთ ბიზნეს შეძლებებით დაგვარად მედია შეძლებებით დაგვარად ჩვენ ყველა პროექტი ესე ვახორციელებთ რომ ეს იყოს მართლა პარტნიორობა ახალგაზრდების ჩართულობა უნივერსიტეტების ესაა ჩვენი მიდგომა და ესაა ჩვენი ის რომ პასუხი იმაზე რომ როგორ ვიცდილოთ რომ იმათი აი როგორ ესეთნაირად ეს უფრო ცალკეული პროექტები მაგრამ აი როგორც ეხლა არის ამ თბილისის ფიში ახალი ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით რაც საზოგადოებრივი მოძრაობა ამ პროფილით რომ გამეკეთებინათ რომელსაც ექნება მოძრაობის სტატუსი და არა ცალკეული პროექტების შემთხვევაში გაერთიანებისთვის ჩვენ რომ ვფიქრობთ რომ მობილიზება იქნება შესაძლებელია საზოგადოების დიდი მასების და ეს უკვე ასე ვთქვათ მეტი ფუშინდი იქნება სახელმწიფო სტრუქტურებისთვის რომ პრიორიტეტებში წინ წამოდიონ ეს საკითხი კი, აბსოლუტურად გეთანხმები და ჩვენი სწორედ მიზანია რაღაც ავეყოლოთ ეს საზოგადოება. უბრალოდ ძალიან ჩავთოთ ამ პროცესში ბევრი ისეთი პრობლემა არსებობს და არსებობდა, რომელშიც ჩვენ შევხედეთ და ძალიან კარგად აიკაცა საზოგადოება მის მნიშვნელოვანი თემები ხო და
რაც ყველა გაითავისა ეს ხალთაცალადობა არის ეს ცნობის გარემოს დაცვის თემა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს როგორც ხა სოლოლოგის მასთან დაკავშირებით გამოიწვის მოძრაობა შენობასთან დაკავშირებით. პანდემიკი ბატონო ხო ანალოგიური ისეთი შეიძლება ვითხარი დრაფტებო ვაჟებშეულას მეტროსთან დაკავშირებით რატო არ აკეთებ თუ გაქვთ ინფორმაცია 10 მილიონი ლარჯდებოდა სუნდა არა გაცილებთ ისეთი კასოში რა არა არა მე ვიტყვი რა არის ეს რა ინფორმაცია რა არის ეს ინფორმაცია რა არის და ორი კომპანია იყო სუპლემენტი და ის კომპანიაც ვერაკ მაუფიერნი როგორც მე ვიცი მოთხოვნა ახლა გაჩერებული ეხა არა ხელა ხა გამოცხადდა 25 მილიონს იყო ბოლოა და წინადადები წარმოიდგინეთ და ჯერ არ ვიცი რა შედეგი დამთავრდა მეორე ტენდერი ამ პროექტს აფინანსებს აზიის განვითარების ბანკი და აზიის განვითარების ბანკი წვეთს საბოლოოდ შედის მინ პრაიმაფერს ვიშენს და ჩვენი ხობი არა და ალბათ დავასრულებთ დიდი მადლობა